საქართველოს, როგორც გაერთიანებული სახელმწიფოს ისტორია, განსაკუთრებით კი მისი საწყისი წლები, ფაქტობრივად მონოპოლიზირებულია სამოქალაქო ომებითა და შიდა დაპირისპირებებით. ახლად შექმნილი სახელმწიფოსთვის, მისი პირველი 10 წლეულისთვის, ეს განსაკუთრებით მართალი აღმოჩნდა. საქართველოს მეორე მეფის, გიორგი პირველის გარდაცვალების შემდეგ, ყველა ის ბზარი, რომელიც ბოლო ორი მონარქის მართველობისას გაჩნდა, ახალგაზრდა ბაგრატ მეოთხის გამეფებისას გასკდა კიდევაც. მოგესალმებით. მე მათე გულუა ვარ, თქვენ განიცდით ფლეშბექს. სვინდახსთან მარცხის შემდეგ ქართულ-სომხური კოალიცია დაიშალა და შემდეგი პერიოდის განმავლობაში საქართველოს სამეფო ბიზანტიის გავლენის სფეროში იყო. ტაოს რეგიონი ბიზანტიამ თავის ტერიტორიად შემოიერთა და იქ იბერიის თემი დააარსა. ამასთან სამხრეთ საქართველო ომის შედეგად აოხრებული და აწიოკებული იყო. კახეთ-ჰერეთი ცალკე სამეფოებს წარმოადგენდა, ხოლო თბილისს ისევ არაბები განაგებდნენ. ხოლოდ ეს პრობლემები უკვე არსებულ კრიზისს კიდე უფრო ამძაფრებდა. არაფერი რომ არ თქვათ ქართველ ფეოდალებზე, რომლებიც ამ კრიზისულ მდგომარეობაში თავიანთი სამფლობელოების გაფართოების შანსს ხედავდნენ. 1025 წელს იმპერატორი ბასილ მეორე გარდაიცვალა და ტახტზე მისი ძმა კონსტანტინე მეორე ავიდა. კონსტანტინე მისი ძმისგან განსხვავებით არ იყო სახელმწიფოებრიობაზე ორიენტირებული იმპერატორი და ცხოვრებას ჰედონისტურად ატარებდა. ბევრისთვის ტახტის ბასილიდან კონსტანტინეზე გადასვლა ბიზანტიის ოქროს ხანის დასასრულიც კია. კონსტანტინეს საიმპერატორო აპათიიდან გამომდინარე ბიზანტიის მმართველობა სინამდვილეში ფეოდალთა ხელში გადავიდა, რომლებსაც საქართველოს და მიმართ პოლიტიკა მაინცდამაინც არ შეუცვლიათ. თუმცა ბასილის პირდაპირი აგრესიის მაგივრად, რამდენიმე წლის შემდეგ უფრო პოლიტიკური ზეწოლა არჩიეს და საქართველოში ფეოდალური დაპირისპირებების გაღვივებას ცდილობდნენ. გიორგი პირველის გარდაცვალების შემდეგ საქართველოს სამეფო ტახტი მისმა კონსტანტინოპოლიდან ახლად დაბრუნებულმა შვილმა, ბაგრატ მეოთხემ დაიკავა. ბაგრატს ტახტზე ასვლისთანავე შიდა პრობლემები არ აკლდა. იმიერ ტაო, რომელიც ჯერ კიდევ შედიოდა საქართველოს ტერიტორიებში, მას ხიად აუჟანყდა და თავი ბიზანტიის მსახურად გამოაცხადა. ამასთან ერთად კახეთ-ჰერეთის სამეფო საჯაროდ ემტერებოდა ბაგრატიონთა დინასტიას და უარს ამბობდა საქართველოს საზღვრებში ინტეგრაციაზე. ასეთ სიტუაციაში ბიზანტიის არმია კიდევ ერთხელ შეიჭრა საქართველოში და დასავლეთ საქართველოს აწიოკება დაიწყო. ბიზანტიელები ქვეყნის აწიოკებით არ გმაყოფილდებოდნენ და კლდეკარის საერისთავოს დაპყრობასაც გეგმავდნენ. მათ ლიპარიტ ბაღვაშის სამფლობელოს ალყა შემოარტყეს, თუმცა კლდეკარის ციხეს აუღებელი ციხის რეპუტაცია ტყუილად არ ჰქონდა და ბერძნებმა ალყა მალევე მოხსნეს. დეკარის წარუმატებელი ალყის მიუხედავად, ბიზანტიელებმა კლარჯეთში რამდენიმე ციხესიმაგრე ხელთ მაინც იგდეს. ბიზანტიელთა ექსპანსია აქ არ დამთავრებულა. კონსტანტინოპოლიდან ხედავდნენ, რომ უმბრალო ალყებს და სოფლების დარბევებს მუდმივი გავლენა არ ჰქონდა და ბაგრატიონთა მხარეს ყოფი აზნაურების მოხრთამო არჩიეს. თუმცა მათი მთავარი კოზირი დემეტრე ბაგრატიონი იყო, რომელიც ბაგრატის შორეულ ნათესავს წარმოადგენდა. მათ დემეტრე საქართველოში გაუშვეს და ამბოხის დაწყებაში დაეხმარნენ. ამან ბიზანტიურ კამპანიას ერთგვარი ლეგიტიმაცია მიანიჭა. რამეთ უზურპატორი და მოსყიდული ფეოდალები მოსახლეობაში აზრს ქმნიდნენ, თითქოს ბიზანტიის უკან ქართველები იდგნენ. დემეტრე იყო ბაგრატიონთა გვარის ძალიან შორეული ნათესავი და ის არ უნდა აგვერიოს ბაგრატ მეოთხის ნახევარ ძმა დემეტრეში, რომელიც გიორგი პირველმა თავის ოს ცოლს გააჩენინა, რათა ალანებთან უფრო დაახლოებულიყო. ისტორიულ წყაროებში დემეტრეს ამ აჯანყებაზე ბევრი ინფორმაცია არ არსებობს და სამწუხაროდ არ ვიცით რამდენი ხანი გაგრძელდა ის. თუმცა იმ ფაქტზე დაყრდნობით, რომ იმპერატორი კონსტანტინე მალევე გარდაიცვალა და მისი შემცვლელი რომანოს კეისარი მეტ ყურადღებას დასავლეთ საქსევდა, საფუძვლიანი ვარაუდის გამოტანა შეიძლება, რომ დემეტრე მალევე დამარცხდა, ხოლო ბიზანტიელთა შემოსევები შეწყდა, თუნდაც ცოტა ხნით. 1030-იანი წლების დასაწყისში საქართველო უდიდესი პრობლემის წინაშე იყო და აუცილებელი იყო ბიზანტიასთან დაუყოვნებელი მშვიდობის მიღწევა. ამ მიზეზით ბაგრატ მეოთხემ დიდი დელეგაცია გააგზავნა კონსტანტინოპოლში, რომელსაც დედამისი, მარიამ დედოფალი ედგა სათავეში. დედოფალმა ფასდაუდებელ მშვიდობასთან ერთად ბაგრატს მოუპოვა კურაპალატის ტიტული და საცოლე, ელენე დედოფალი. ამის მიუხედავად ბიზანტიელები ბაგრატთან გაფორმებულ საზავო შეთანხმებას არაფრად არ აგდებდნენ და ნებისმიერ შანსს ხმარობდნენ ქვეყანაში დესტაბილიზაციის გამოწვევისთვის.
ამის მაგალითია კიდევ ერთი დემეტრე ბაგრატიონი, ამჟამად როგორც ზემოთ ვახსენეთ ბაგრატ მეფის ნახევარძმა, რომელიც ანაკოფიის ციხის ერისთავი იყო. დემეტრეს გადაბირებას მუდმივად ცდილობდნენ ბიზანტიელები და ერთხელაც წარმატებასაც მიაღწიეს. ბაგრატის ნახევარძმისთვის ხელისუფლებისგან თავის დაღწევა ზედმეტი ცდუნება აღმოჩნდა, ამიტომ ის დათანხმდა ბიზანტიელთა შემოთავაზებებს. თუმცა ღიად აჯანყების მაგივრად მან ანაკოფიის ციხე ბიზანტიას გადასცა. ბაგრატი ხვდებოდა, რომ ბიზანტიასთან ღიად დასაპირისპირებლად საკუთარი ძალაუფლების კონსოლიდაცია დასჭირდებოდა. ამას კი სხვა ფრონტებზე საზღვრების გამაგრება სჭირდებოდა, მაგალითად აღმოსავლეთ საქართველოს მთლიანად შემოერთება. ბაგრატმა თვალი თბილისს დაადგა, რომელსაც არაბი ამირა ჯაფარ იბნ ალი მეთაურობდა. თბილისი საუკუნეების განმავლობაში არაბთა ხელში იყო და საქართველოს გაერთიანებამდეც და შემდეგაც მეფეები მუდმივად ცდილობდნენ მის დაბრუნებას, მაგრამ უშედეგოდ. 1030-იანი წლები ყველაზე უფრო კარგ დროს წარმოადგენდა თბილისის საბოლოოდ გასათავისუფლებლად. გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო 60 წელიწადში პირველი 10 წლეული იყო, სადაც საქართველოს არც ერთ კონფლიქტში არ იყო ჩარეული. ეს ბაგრატზე უკეთესმოდა გამოცდილ ერისთავს ლიბარი ბაღვაშს. ბაღვაში ამბიციური და გამოცდილი პიროვნება იყო. ის ნებისმიერ საშუალებას იყენებდა თავისი ძალაუფლების გასაზრდელად. თბილისის საამირო კი მისთვის შესანიშნავ სამიზნეს წარმოადგენდა, რადგან კლდეკარის საერისთავო თბილისს პირდაპირ ესაზღვრებოდა. ბაღვაშმა იცოდა, რომ თბილისის ასაღებად მას საკმარისი რესურსი არ გააჩნდა. მის დასაბედნიეროდ, ზემოთ ხსენებული მიზეზების და გამო თბილისის შემოერთება ბაგრატის პოლიტიკურ ინტერესებში შედიოდა. ამის გამო კლდეკარის ერისთავი პირდაპირ მეფესთან მივიდა. საერთო სარგებლიდან გამომდინარე, 1032 წელს ბაგრატის თანხმობით ბაღვაში და ივანე აბასაძე თბილისის საამიროში შევიდნენ. ამირა ჯაფარა ქალაქიდან გამოიტყვეს და თბილისთან დაატყვევეს. ბაღვაშის მიმართ შურით განწყობილმა ფეოდალებმა ბაგრატი დაარწმუნეს, რომ ჯაფარა გაენთავისუფლებინა და ლიბარიც ექსპედიცია შეეწყვიტა. კლდეკარის ერისთავის გეგმები და ამბიციები აქ არ შეშერებულა. 5 წლის შემდეგ მან კიდევ ერთხელ დაარწმუნა ბაგრატ მეფე საბოლოოდ აიღო საქართველოს ისტორიული დედაქალაქი. 1037 წელს ბაღვაშმა და ამჯერად თვითონ ბაგრატიონმა კიდევ ერთი სამხედრო კამპანია წამოიწყეს და თბილის ალყა შემოარტყეს. სანამ თბილისი ალყაში იყო, ქართველთა ჯარებმა ორბეთისა და ფარცხისის ციხესიმაგრეები აიღეს და ყოფილი დედაქალაქი კიდევ უფრო დიდ იზოლაციაში მოაქციეს. ამან ისედაც ჩამოქსევის პირას ყოფილი ქალაქი კიდევ უფრო დაასუსტა და საბოლოოდ დაარწმუნა თბილისის თავკაცები, რომ დანებებულიყვნენ ლიპარიც. სწორედ ამ მომენტში ბაგრატმა კიდევ ერთხელ მიიღო რატომღაც გადაწყვეტილება, რომ თბილისის ამირასთან ზავი დაედო და თბილისისთვის ალყა მოეხსნა. ამ უცნაური გადაწყვეტილების მიზეზი წეღან ერთხელ უკვე ვახსენეთ, მაგრამ მისი გაანალიზება აუცილებელია შემდეგი სამოქალაქო ომების შედეგებისა და მიზნების დასადგენად. ლიპარი ბაღვაში ქართველ ერისთავთა შორის ყველაზე უფრო ამბიციური, ჭკვიანი და შეძლებული იყო. ის მუდმივად ცდილობდა თავის საერისთავოს გაფართოებას და გაძლიერებას. სწორედ მისი წარმატებებისა და ამბიციების გამო ბაღვაშს ძალიან ბევრი მტერი ხალდა. ასევე ამ ამბიციურობის არგუმენტის გამოყენებით ზემოთ ხსენებულმა მტრებმა კიდევ ერთხელ დაარწმუნეს ბაგრატი, რომ ბაღვაშისთვის ზედმეტი ძალაუფლება არ მიესა და თბილისი მის ხელში არ გადასულიყო. ბაგრატმაც ირწმუნა, რომ არაბების ხელში მყოფი ყოფილი დედაქალაქი ნაკლებ საფრთხეს წარმოადგენდა მისთვის, ვიდრე ბაღვაშის ხელში მყოფი. რა თქმა უნდა, შეიძლება ამას რაიმე რეალისტურიც დასდევდეს თან, მაგრამ თავი ის არის, რომ ეს ყველაფერი მოტივირებული იყო ცირე ფეოდალების ბაღვაშის მიმართ შურით და სხვა არაფრით. როგორც ვთქვით, ბაგრატმა ალყა მოხსნა. მეფემ ფოკუსი კახეთისა და ჰერეთის სამეფოებზე გადაიტანა. ეს ორი სამეფო კახეთის მეფეს კვირიკეს უკვე ერთი ბანერის ქვეშ ჰყავდა გაერთიანებული. ბაგრატი, რომელიც მავანმა ფეოდალებმა ლიპარიტის წინააღმდეგ განაწყვეს, კახეთისა და ჰერეთის შემოერთებაში ხედავდა იმ პოლიტიკურ კაპიტალს, რომელსაც ის მომავალში ლიპარიტის წინააღმდეგ გამოიყენებდა. 1040 წელს ბაგრატ მეოთხემ ბაბუამისის დაწყებული საქმის დასრულება გადაწყვიტა და კახეთში შეიჭრა. ბაგრატი თავდაპირველად ომის ყველა ასპექტში წარმატებას აღწევდა. გამარჯვებას გამარჯვებაზე უმატებდა. ყვეთი იგდებდა კახეთის მეფის ყველაზე ძლიერ მხარდამჭერებს. მან ბრძოლაში კვირიკეს შვილიც კი დაამარცხა. გამარჯვებებთან ერთად მან ლაშქრობის მიმდინარეობისას გადაწვა კახეთის მეფეთა რეზიდენცია, თიანეთის ახლოს მდებარე ბოდოჯის სასახლე. ამით მან კახეთის სამეფოს თითქმის ყველანაირი წინააღმდეგობა მოსპო და კახელი ფეოდალები საბოლოოდ დაიმორჩილა. აღმოსავლეთ საქართველოს ბრძოლა უნაკლოდ მიმდინარეობდა და ბაგრატი მყარ პოზიციაზე იყო. დაიმორჩილა კახეთი, ჰერეთი, თბილისის საამიროს მთლიანად წართვა ყოფილი დედაქალაქის შემოგარენი.
ბიზანტიას არ აძლევდა საქართველოს დასუსტების საშუალებას. ამავდროულად საქართველოს სომხური სამეფოების მფარველადაც ჩამოყალიბდა. ბაღრატმა ჩათვალა, რომ საკმარისი პოლიტიკური კაპიტალი ჰქონდა ბიზანტიასთან დასაპირისპირებლად და დაკარგული ანაკოფიის ციხის დასაბრუნებლად. ბაღრატმა სიმაგრეს ალყა შემოარტყა და ბიზანტიას ომი გამოუცხადა. ბერძნებს ანაკოფიის ალყაზე რეაგირება არ მოუხდენიათ, რადგანაც მათი ყურადღება ახლო აღმოსავლეთზე იყო მიპყრობილი, სადაც ახალი, უცნობი მტერი იდგამდა ფეხს. თითქოს ყველაფერი კარგად მიდიოდა მეფისთვის, თუმცა ლიპარიტისთვის თბილისის აღების შანსის წართმევა პოლიტიკური შედეგის გარეშე ვერ ჩაივლიდა. ერთ დროს ერთგულმა ბაღვაშმა სამეფო ოჯახზე გული აიცრუა და მოკავშირეების ძებნა საზღვრებს გარეთ დაიწყო. 1055 წელს ბაღვაში ღიად აუმხედრდა ბაგრატს და ბიზანტიის ლაშქართან ერთად ბაგრატის ხმადნაფიცი ქალაქი სომხური ანისი დაიკავა. წყაროებში აღწერილი არ არის ბაგრატის კონტრქმედებები და ამიტომ ძალიან თავისუფლად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ის საერთოდ არ მოელოდა ბაღვაშისგან თავდასხმას. კლდეკარის ერისთავი ანისიდან საქართველოში ბიზანტიურ ჯართან ერთად დაბრუნდა და ქართლში შეიჭრა. საკუთარი თავი კონსტანტინოპოლში გადახვეწილ დემეტრე ბაგრატიონის ჩემპიონად გამოაცხადა და ბაგრატის ნახევარძმა ნამდვილ მეფედ აღიარა. ეს მისი აჯანყებისთვის ლეგიტიმაციის მიცემის გზა იყო. ლიბარტმა ბერძნებთან ერთად სამეფო ციხეს, ატენის ალყა შემოარტყა. ერისთავის ქმედებები იმდნად მოულოდნელი იყო ბაგრატისთვის, რომ მან კიდევ ერთხელ ვერ მოახერხა რეაგირება და ატენიც მალევე დაკარგა. მიუხედავად ამისა, ამბოხებულების სწრაფი ინერციით წინსვლა შეაჩერა რეგიონში ახლად გამოჩენილმა თურქ-სელჩუკთა ჯარებმა და კარზე მომდგარმა ზამთარმა. ცივ ამინდში ბერძნები უკან გაბრუნდნენ, ხოლო ლიპარიტი და ბაღრატი დაზავდნენ. 1057 წელს კიდევ ერთხელ აჯანყდა კლდეკარის ერისთავი და კიდევ ერთხელ გამოაცხადა თავი დემეტრე ბაგრატიონის კანონიერ წარმომადგენლად. ბაღვაშს კონსტანტინოპოლმა კიდევ ერთხელ გაუგზავნა ამალა, ოღონდ იმ პირობით, რომ ის სელჩუკებთან მოსალოდნელ და აურიდებელ ომებში დახმარებას გაუწევდა ბერძნებს. ამჯერად ამბოხებულ ფეოდალს ასევე გვერდში ედგნენ კახელებიც და ჰერეთელებიც. ლიპარიტი 1057 წელს ბიზანტიის ჯარებით ისევ შეიჭრა ქართლში, თუმცა მალევე დემეტრე ბაგრატიონი გარდაიცვალა და მისმა აჯანყებამ ლეგიტიმაცია ისევ დაკარგა, თუმცა ამას ბაღვაშისთვის დიდი მნიშვნელობა არც კი ჰქონდა. გამომდინარე აურაცხელის საგარეო მტრებისა ბაღრატმა გადაწყვიტა, რომ რაც შეიძლება მალე დაემარცხებინა ბაღვაში და ის ამბოხებულ ფეოდალს ქართლში, სასირეთის ჭალაში შეხვდა ბრძოლის ველზე. სამწუხაროდ სასირეთის ბრძოლაზე ჩვენ დეტალური ინფორმაცია არ გვაქვს. ინფორმაცია ისეთი მწირია, რომ ვერც სპეკულაციით ვერ დავადგენთ ბრძოლის მიმდინარეობას, ან რაიმე სხვა დეტალს. არ ვიცით არც ჯარების რაოდენობა, არც მათი განლაგება და ან რაიმე სხვა ხელჩასაჭიდი. თუმცა, თუ გავითვალისწინებთ რამდენი მოკავშირე ყავდა ბაღვაშს, შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ მას რიცხობრივი უპირატესობა ექნებოდა. ბაღვაშის არმია რაოდენობასთან ერთად მოწინააღმდეგეზე ბევრად უფრო მრავალფეროვანი იყო. ამბოხებულთა ჯარს შეადგენდა მისი კლდეკარის ფეოდალური ჯარი, მისი მოკავშირეები, აბაზის ძეები, ბიზანტიური საექსპედიციო დანაყოფი და რა თქმა უნდა კახელ ჰერეთელები. რაც შეეხება ბაგრატის არმიას, ზუსტად არც მისი ამალის რაოდენობაზე არ წერია ბევრი. თუმცა გვაქვს ერთი საინტერესო დეტალი. ამ დროს კავკასიაში გადაადგილდებოდა 3000 კაციანი შვედ ვიკინგთა ექსპედიცია, რომლებიც დაქირავებული ჯარის სამუშაოს ასრულებდნენ და დიდი ალბათობით მაშინდელ ომებით დახუნძლულ კავკასიაში სამუშაოს ეძებდნენ. მატიანე ქართლისას ცნობით, ბაღრატმა ამ 3000 შვედი მეომრიდან 1000 კაცი დაიქირავა. შვედები ძალიან სასტიკი და დაუნდობელი მებრძოლები იყვნენ და მასზე ჩვენი ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ, რომელსაც მარჯვენა მაღალ კუთხეში იხილავთ. ესეთ ბოლო 3 თვის განმავლობაში რატო არ ვაკეთებდით ვიდეოებს და ჩემი აზრით საკმაოდ კარგი მიზეზი გვაქვს თუ რატო არ ვაკეთებდით, აი როგორც ხედავთ, დასასრულებელია რომ ბოლო 3 თვე მუშაობდით დაახლოებით მარტო ამაზე რომ გავაკეთებინა სტუდიასავით თუ ნუ რავი ოფისისთვის, ოფისივით, რომ მე აქ რაღაც პოდკასტები და უფრო საინტერესო რაღაცები ჩავწერათ, რა თქმა უნდა, არა მარტო ისტორიასთან დაკავშირებული, მაგრამ ზოგადად ქართულ კულტურასთან დაკავშირებული. თუმცა სოფლიოსთანაც. გარდა მაგისა, აგერ შეგიძლიათ ნახოთ სამუშაოს სივრცეს მოვაწყოთ, რომ ერთად ვიმუშავოთ ახლა და არა ონლაინ და უფრო მალე დავამთავროთ ვიდეოები. იმედია ესე კარგად იქამოვა და ახლა ის თვაც მინდოდა ერთი ის, რომ რა თქმა უნდა ვიდეოები გააზიარეთ ჩვენი, ოღონდ იმ ხალხთან ვისაც ფიქრობთ და აინტერესებს, უბრალოდ ყველას არ გაუგზავნოთ და რავი, ერთი რაღაცა ისაც შეგვიძლია და შეგიძლიათ დაგვეხმაროთ, რაც ამ წინაზე წარვარიდებდით ხოლმე ამას თავს, მაგრამ ეხლა მე მგონი ჯობია უკვე შეგეხმიანოთ ამასთან დაკავშირებით, არის რომ თქვენ შეგიძლიათ
მონეტარულად დაგეხმაროთ და ამასთან დაკავშირებით კომენტარებში დავაკეთებთ და ვიდეოს აღწერაში ფაქტის ანგარიშებს და სხვადასხვა საშუალებებს, რითაც შეგვიძლია დაგეხმაროთ. ერთი თხოვნა რაც მეკნება გადაგვიც არის, რომ თუ გადაწყვეტთ რომ გადაწყვეტთ რომ დაგეხმაროთ, დაგეხმარეთ მხოლოდ მაშინ, როდესაც გამოუშვებთ ვიდეოებს, იმიტომ რომ ისე სხვანაირად მე მაგითომაც არ ვაკეთებდი აქამდე ამას, რომ არ მინდოდა რომ როდესაც ვიდეოებს რეგულარულად ვერ ვაკეთებ, თქვენ ფული გთხოვოთ ან დახმარება მონეტარულად. და ასე თუ მხოლოდ ვიდეოებს გამოშვებისას დაგვეხმარებით, უფრო უკეთესი იქნება ჩემი აზრით. რავი, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და თუ ის ვიდეო მოხსნათ, რომელშიც ახალ შემოგეჭერით, ისიც გამოზიარეთ მეგობრებს და თქვენი აზრები რა თქმა უნდა დაკომენტარეთ. დიდი მადლობა. მაგრამ შოკური უპირატესობა ჰქონდა გამომდინარე მისი შვედური დანაყოფიდან, ამიტომ ის შეეცდებოდა თვითონ დაეწყო ბრძოლა. შვედი ვიკინგები წინა ხაზზე ბრძოლაში ძალიან დახელოვნებულები იყვნენ და დიდი ალბათობით ადვილად გაარღვოდნენ ლიბარეტის ფეოდალურ ჯარს. ის რაც შვედების უპირატესობა, ასევე მათი მინუსით შეიძლება იყოს. მათი წინახაზზე დგომა და ბრძოლა თავდაპირველად ძალიან ეფექტურია, მაგრამ მათი დაღლიდან და წინახაზზე დგომიდან გამომდინარე, ისინი ალბათ მალევე დაიხოცნენ. ორიონ ხარეს რო ჯართა თანაბარი რიცხვები ყოფილიყო, შვედთა მხოლოდ ეს შეტევა ალბათ საკმარისი იქნებოდა ლიბარეტის გასატეხად. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ამბოხებულ ფეოდალს უფრო მეტი ჯარისკაცი ჰყავდა, სავარაუდოდ ის თავდაპირველ შოკს რიცხობრივი უპირატესობის გამოყენებით აინაზღაურებდა. მოკლედ, ბაღრატის დარტყმას ბაღვაშის არმიამ გაუძლო და საბოლოოდ მისი ჯარის რაოდენობამ თავის იქნა. ბაღრატი დამარცხდა და ჯერ ჯავახეთში გაიქცა გადარჩენილი ჯარით, ხოლო შემდეგ იმერეთში. ქვეყნის დე-ფაქტო მმართველი ლიპარიტი გახდა, თუმცა მისი მმართველობა ერთ წელზე დიდხანს არ გაგრძელებულა. მას ბიზანტიასთან ვალი ჰქონდა და ვალდებული იყო ბერძნებს საზღვრების დაცვაში დახმარებოდა. სელჩუკებთან ერთ-ერთი ბრძოლისას ის ტყვედ ჩავარდა. იქ მან სამი წელი დაჰყო. ბაღვაშს ორი შვილი ჰყავდა, ივანე და ნიანია. ერისთავის დატყვევების შემდეგ ქვეყნის სადავები მათ ხელში გადავიდა. ბაღრატი მაშინვე დაბრუნდა დასავლეთიდან და უფლისციხის ალყის დროს ორივე ბაღვაში დაატყვევა. მეფემ ქვეყანაზე მმართველობა აღიდგინა. ამ მომენტში ბაღრატმა თავისი მერყევი პოლიტიკური სიტუაციის გამყარება თბილისის შემოერთებით სცადა, თუმცა ეს მცდელობაც ჩაიშალა. ლიპარიტი ბაღვაში ბიზანტიელებმა გაათავისუფლეს და საქართველოში არმიით გამოაგზავნეს. ერისთავი ახლა უკვე მესამე შეიჭრა აღმოსავლეთ საქართველოში და კიდევ ერთხელ წაართვა ბაღრატს ის. საქართველო ორად გაიყო, დასავლეთით ბაღრატი, აღმოსავლეთით კი ბაღვაში. მეფე მუდმივი ბრძოლებით დაიღალა და ყველაზე უფრო რადიკალური გზით გადაწყვიტა პრობლემების მოგვარება. მან ბიზანტიის იმპერატორს სთხოვა მას და ბაღვაშ შორის შუამდგომლობა. ზუსტად იმ ბიზანტიის იმპერატორს, რომელიც ბაღვაშს ხიად უჭერდა მხარს. ბაღრატ მეოთხე კონსტანტინოპოლში გაემგზავრა. იქ მან სამი წელი დაჰყო. ამ პერიოდში საქართველოს ლიბარეტი მართავდა, თუმცა ოფიციალურად მეფე ბაღრატ მეოთხის შვილი, გიორგი მეორე იყო. ბაღრატისა და შურიანი ფეოდალების გადაწყვეტილება დაეკნინებინათ ბაღვაშის კარიერა დასრულდა იმით, რომ ქვეყნის ეფექტური კონტროლი კლდეკარის ერისთავის ხელში გადავიდა. სამი წლის შემდეგ ლიპარიტ შურიანმა ფეოდალებმა კიდევ მოუწყვეს ამბოხი, ამჯერად კი წარმატებით. მეამბოხებმა ერისთავი შეიპყრეს და ბაღრატს გადასცეს. ბაღრატმა ის ბერა დაახკვეცა. ერისთავი ამ მომენტში წყვეტს პოლიტიკურ საქმიანობას და სასულიერო ცხოვრებას იწყებს საბერძნეთში. ბაღრატ მეოთხემ კიდევ 16 წელი იცოცხლა, რა დროშიც კიდევ ერთხელ გაილაშქრა კახეთსა და განჯის საამიროში. არ დაუსმო ქვეყანა თვით ალფ არსლანსაც კი და 1072 წელს, ამდენი ომის შემდეგ, გარდაიცვალა. ახლა, როდესაც გავიგეთ ბაღრატისა და ლიპარიტის პოლიტიკური შუღლის შესახებ და უფრო მეტი კონტექსტი გვაქვს ბაღვაშ და გვარის მოღვაწეობასთან დაკავშირებით, ჩემი აზრით ბევრად უფრო ტრაგიკულია ის ბედი, რაც ამ ოჯახმა გაიზიარა რამდენიმე ათწლეულში დავით აღმაშენებლის ბრძანებით. ამდენი სისხლის ზღვრა და ეს ყველაფერი კი მხოლოდ და მხოლოდ ცირმცირე ფეოდალების შურიანობის და გამომოხდა. გმადლობთ ყურადღებისთვის. მე მათე გულო ვარ და ეს იყო თქვენი ფლეშბექი.
შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში, სადაც უკვე გიორგი სააკაძის საგას განვიხილავთ.